მოვრჩით დაგებას და ეხლა ჩავხტით სარწყავი რა მქონდა ზედა მხარე ჩარტული, ეს მონაკვეთი რა გვაქვს გაკვეთილი. ეგ პატარა ისაა ტუმბო აქვს რა, აი, რომელზეც მუშაობს წყალს ცოტა ქარი არის რა, მოკლედ ძალიან და ვერ აი უკან გადმოდის რა წყალი, ქარი ისვრის წყალს და აი მუშაობს იდეალურად, ლამაზად რწყავს. აი ეხლა გასწავლით ამის დარეგულირებასაც, აი შეხედეთ, აი ამას ქვედა მხარეს ბოლომდე დაუჭერთ და აი ზედა მხარეთ ესე ერთი წამით მოგჯება ხელი გირჩევია. ჰა? რატო? მე ჯობია კაცო. აი ესე რეგულირდება. აი აქეთაც დგას სარწყავი, რომელზეც რწყავს და იქითაც იდეალურად მუშაობს, წაგან გავტესტებთ.